Vale, imate vhod. E ti kam nam vede. Pred 0 hoćete ti mase hlao, si steli od rode sad su pa cilista. Ne zna gde su brosele. Ne zna gde su brosele. Kam zielt hat, ja, kam er mal. Aber wenn du da wohnst. Kann da mich ja. Du bist am nicht los. Weiß ich, weiß nicht, kann wohl wissen, ist kann voll daran gewinnen, weil das so ist von der Mutter. Der Kerl. Weil niemand das kommt. Echt von meiner. Ანასელის ბიოლაბორატორიაში მიმდინარეობს გადაიარაღება დღესაც სურსაცენობრივი სააგენტოს და სამეცნიერო კვლევითი ცენტრის სპეციალისტები მოყვებიან შვეიცარიაში, სადაც არსებობს ცენტრი და შეისწავლება აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბიოლოგიური მტრების გამოყენების საკითხი, მათ შორის იაპონური კრაზანას, რომელიც ყველაზე პერსპექტიული მიმართულება მთელ მსოფლიოში, და ანალოგიურად ჩვენ ვსწავლობთ ამ საკითხს.